აგენტები უნდა მოისპოს, არ შეიძლება, ჩვენ სულ ყველა ქართველები ვართ. საქართველოზე მცხოვრები ხალხი ვართ, მეგობრები უნდა ვიყოთ, როგორც უწინ საქართველოში იყო. იყო მტრება თუ რაღაც იყო, ასეთი რამე არ ყოფილა კაცო ერთ წლის განმავლობაში. ამდენი მტერი და ამდენი ნახევარი საქართველო კი არა, 20 78% რომელსაც ხმა მიიღოთ, 87% ყველა აგენტია ბოლო-ბოლო რო იკითხავ. ვიყოთ ერთად, არ გაუხსენოთ ერთმანეთს, შენ ეს იყავი, შენ კომუნისტი იყავი, შენ მილიციონერი იყავი, შენ ქურდი იყავი, შენ პროფესორი იყავი, შენ თვითმარქვია პროფესორი იყავი, ეს ის იყო. ყველა კაცი არ არსებობს რომ არ ქონდეს რაღაც წამოსადახებელი და მოვეშვათ ამ პოლიტიკას. ერთად დავდგეთ და აი ეს ჭირი, დღევანდელი ჭირი გადავაგოროთ. საომარი მოქმედება გრძელდება და მე მინდა რომ თქვენ კარგად გაიგოთ ყველამ, რომ საკითხი ჯერ არ გადაწყვეტილა. ეს გაიგეთ ყველამ. გაიგეთ ისე, რომ შეიძლება საქართველომ სამუდამოდ მოიპოვოს თავისუფლება და შეიძლება დიდი ხნით ჩავარდეს წყნიადში. შეიძლება მოხდეს ისე, რომ აი ეს ხალხი, რომელიცაც თქვენ ხედავთ და გიხარიათ, რომ ხედავთ, ხვალ აღმოჩნდნენ ისე საკანში და მათ დაემატოს კიდევ მრავალი და მრავალი სხვა. ეს არის რეალობა. მე არაფერს არ ვამუქებ და გეუბნებით იმას, რაც არის. ამიტომ აქედან გამოსავალი მარტო ის არ არის, რომ გვარდიელები იდგენ და ეომონ ამ შავ ძალას, რომელიც არის ჩაკეტილი ბუნკერებში. აქედან გამოსავალია ის, რომ ყველა ჩვენთაგანმა იგრძნოს პასუხისმგებლობა. პირველ ყოვლისა მე მოვუწოდებ პოლიტიკურ პარტიებს, რომელიც შეზრდნენ, სად და არ ვიცი.